ფიქტურად დაავადებული ბავშვებისთვის წინა საახალწლო კონცერტი გამართა. ბავშვებს ისრაელის საელჩოს მხარდაჭერით ისურულები შეუსრულეს, რომლებიც მათ ახალი წლისთვის ჩაიფიქრეს. ღონისძიებას ისრაელის ელჩი დაესწრო. მათ თავიანთი სურვილები გაანდეს, შობის ანგელოზებს დაუწერეს და ჩვენ შემოწირულობის სახით, რომელიც შევაგროვეთ ჰიპერმარკეტებში, შევეცადეთ, რომ ეს სურვილები აგვესრულებინა. ვფიქრობ, მათთვის მორალური მხარდაჭერა და იმის განცდა, რომ მათზე ადამიანების ზრუნავენ და მით უმეტეს მათი თანატოლები ძალიან ბევრს ნიშნავს. ძალიან ბედნიერი ვარ დღევანდელი დღით. სასიამოვნო იყო ამ ბავშვებთან ურთიერთობა, მათგან დიდი სითბო და სიყვარული მოდის. ისრაელის საელჩო მსგავს ღონისძიებებში მომავალშიც აქტიურად ჩაერთვება, რადგან ონკოლოგიურად დაავადებულ ბავშვებს ჩვენი დახმარება სჭირდებათ. კათოლიკური სამყარო და მართლმადიდებელთა ნაწილი დღეს შობის ბრწყინვალე დღესასწაულს აღნიშნავს. მთავარი საზეიმო ღვთისმსახურება ბეთლემსა და ვატიკანში გაიმართა.